ხალწას გილოცავთ, აგერ აჰა, წყლის თავი დაიწყო თავი, პირველი რიცხვი. აი პირველიანო რატომ არის გამოყოფილი ეს დღე და აი ამ დღეში ასეთი ყოვლისმომცველი რაღაცა სუფრა და სიტყვების ბრახაბრუხი და ცოდვილი ბუნების ადამიანების სიტყვების ლოცვას რა აზრი აქვს ეს ვერ გავიგე. არაფერი არ მუშაობს. ხო, სიტყვა ძალა რა აქვს. სიტყვამ რომ დაიწყოს მოქმედება სხვის ცნობიერებაში, შენ რაღაცა ძალა უნდა მოგანიჭოს ღმერთმა, ხო? აი ღმერთის სიტყვას ძალა რო აქვს, აგერ ეთყობა. დედამიწას აჩერებს სიტყვით. ხო, ერთ ორბიტიდან არ გადადის. და სიტყვით უჭირავს ყველაფერი, სიტყვით გააჩინა ყველაფერი მან. არაფრისაგან. ეს მესმის. ასევე მოციქულები, წინასწარმეტყველები სიტყვით აკეთებდნენ ყველაფერს. ასეთივე სიტყვის ძალა აქვს მეფეს, პრეზიდენტს, რო იტყვის, მეფე, იმპერატორი, იტყვის და მუშაობს ეს სიტყვა. აბა ვინმე მას შეასრულოს. მაგრამ ამ ხილულ იმაში იმპერატორის სიტყვას აქვს ძალა იძულებითი. და რაღაც თავის ნებას უქვემდებარებს სხვა ადამიანებს, მაგრამ სიტყვა მაინც სრულდება, გამოიცემა ბრძანება. ასეთივე ძალა აქვს კანონს. დაიწერა კანონი, კანონის თანახმად და კანონს ექვემდებარება ყველა. აი როგორც კი კანონი გამოიცა ბრძანება, რომ 5-დან დილამდე საღამომდე თუ რაღაც გარღვეულ საათებში გასვლა არ შეიძლება გარეთ, არავინ არ არღვევს. ხო უცნაური არის. რაღაცა კანონი არის ჯანდაცვის იმიდან პირბადე. სულ ყველამ პირბადე დაიგერა. ნახეთ, ამ სიტყვას ძალა აქვს. ახლა რიგითი ადამიანის სიტყვას რა ძალა აქვს? აი სუფრაზე ბეყე კაცი, ყანწით, გალეშილი ნახევრად ქანაობს, იწახ სიტყვას, აი ამ ოჯახს გაუმარჯოს, ხინი იყოს, გამრავლება, ესე მაგის სიტყვას ძალა აქვს. ხო, მე გითხარით ვის აქვს ძალა? კანონი, პრეზიდენტი, რომ არაფერი აღარა ვთქვა ღმერთის ძალაზე და ბიბლიიდან. პავლე იტყვის, ესე იგი მტარს აცოცხლებს. რომ არაფერი არ ვთქვა იესო ქრისტეზე, ეს ღმერთია. ახლა იმან როგორ მიცა ეს ძალა მოციქულებს. ხო მიცა ეს ძალა. ამ ძალით აღჭურვა და შეეძლოთ მათ რის გაცოცხლებაც და მათი სიტყვა მოქმედებდა. ხო, სწორედ ეს ძლიერი მოქმედი სიტყვა იყო, რომ ხალხი დაექვემდებარა ამას და ქრისტიანების გამრავლება დაიწყო. ჯერ კიდე ანტიკურ სამყაროში ძალიან ბევრი იყო ქრისტიანები მიუხედავად გააფთრებული წინააღმდეგობისა. ისეთი წინააღმდეგობა, რომ კლავდნენ ამებს. დღეს ხო არავის არ აკლავენ. დღეს ისეთი ისაა, რომ ქრისტიანი თუ იქნები, ამით არ დაიჯები, თუ რაღაცა ყრუ მუსულმანურ ქვეყანაში არ ახარ. ისეც შეიძლება არ გამოაცხადოთ. დღეს ქრისტიანობა არის სატრაბახოს, განსაკუთრებით საქართველოში, ეკლესიური ვარ. და ასე ტოტალურად არის ყველა ეკლესიური და ადგილობრივი ტაძრებში დაყალობს ხალხი. არაფერი ამასა წინააღმდეგობა არ აქვს. პირიქით, ეს ვინც არ არის ასეთი, ამ რეზით უყურებენ მართლმადიდებელი ვინც არ არის. შესაბამისად, საქართველოში ყველა მართლმადიდებელია. სახალხოდ ვერან ვერ განაცხადებს, რომ მე არა ვარ მართლმადიდებლობა სუფრაზე და დამანებეთ თავი და სამღვდელოებას და თქვენი დედაც. იმათ მთელი სუფრა შეიძლება გადაჭიკოს. თუ იმ წუთში არა ჩაუსაფრთებიან. და სადღაც მაინც ამოხეთქავს ბოღმები ამ ადამიანის მიმართ. გადავთ, ახლა აი პირველ საუკუნეში სიტყვით ვრცელდებოდა ეს და სიტყვას ისეთი ძალა ჰქონდა, რომ ეს ძალა გადაფარავდა იმ შის, რომელიც გამოწვეული იყო იმპერატორისა და მისი მბრძანებლების დევნით ქრისტიანების მიმართ. ამ სიტყვას უფრო ძლიერ აი სტეფანეს ისეთი სიტყვის ძალა ჰქონდა, რომ იმას ახლა სუფეხებზე კი და ქვას ესროდნენ თუ სხვა ფორმით მოკლავდნენ. იმიტომ რომ მასში სიტყვა მოქმედებდა. და უცნაურია, ხო ესე არის წება იოანეს ახარება. თავდაპირველად სიტყვა იყო და სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. აქ ქართული სიტყვა ორიგინალში არის ლოგოსი. და ლოგოსი არ ითარგმნება. შესაბამისად ქართველმა თარგმნის დროს შეცდომა დაუშვა. იმიტომ რომ სიტყვა ქართულ იმაში ადამიანებს გონიათ აი ეს ლინგვისტური, სამეცნიერო ენა, მეტყველების ენა. ეგ არ იგულისხმება იქ. ლოგოსი ეს ერთ-ერთი ფუნდამენტალური კატეგორია ბერძნულ ფილოსოფიაში ერთი ფილოსოფოსის მიერ. ლოგოსი, რომ საწყისი არის სამყაროს საწყისი არის ლოგოსი. და გაითვალისწინა რა ღვთისმეტყველმა იოანემ იმჟამინდელი ცნობიერება ინტელექტუალებისა სახარებას იწყებს სწორედ ასეთი ტერმინით. ეს ყველასთვის ნაცნობი იქნებოდა ტერმინი, ვიდრე მაგალითად თანამედროვე ქართველისთვის გადაშლის იოანეს სახარებას და თავდაპირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. ამას ის ვერ გაიგებს. და თუ გაიგებს მითხრას, აბა რას ნიშნავს? არა თუ რიგითმა ადამიანმა, ეს ვერ გაიგო მამარდაშვილმაც. როცა სისულელეთ ფილოსოფოსი კაცია ვითომ და როგორი სულელური ინტერპრეტაცია მისცა ამ ადგილს. ეს ლოგოსი სინონიმია ცოცხალი ღმერთისა, ქრისტეა. ხო, ბერძნული სიტყვა ლოგოსი არ ითარგმნება. ეს ვერ გადმოიტან რას ვერსად ენაზე. ამიტომ უნდა გადმოვიდეს ისე ლოგოსი და განიმარტოს.
ეს ესეთი კატეგორია არის, ეს სუბსტანციური არსება და უკვე ესეთი იმით გასაგებია თავდაპირველად იყო ლოგოსი იყო ღმერთთან და ლოგოსი იყო ღმერთი. და აქ სამებაც მოცემულია ამ ფრაზაში. და როცა ეს გადმოდის ჩვენ ჩვეულებრივ სალიტერატურო იმაში სიტყვა იყო ნებისმიერ ქართველს რომ გამოგითოთ სიტყვა არის აი ნებისმიერ ლაპარაკობს კაცი სიტყვა. ესე არა, ეს სიტყვა არ იყო. შენ სიტყვას ფასი არა აქვს. ამ სიტყვაზე ლავა ის ღმერთია. ეს ლოგოსი არის ღმერთი. და ამას ღვთისმეტყველური კატეგორიებით გადმოცემს იოანე, რათა ამ სახარებაში წარმოაჩინოს იესო ქრისტე როგორც ღმერთის ძე. მათესთან როგორც მეფე ისე იესო ქრისტე წარმოდგენილი. მარკოსთან როგორც მუშაკი, ხო, მზრუნველი. კაცის ძე ლუკასთან და აქ კი ღვთის ძე. ნახე 4 სახარება შემთხვევით კი არ არის. 4-ვე თვისება ღმერთისა წარმოჩენილი. მოსამსახურე, მეფე, კაცის ძე, ცოდვები რომ უნდა იყოს და ღმერთი. და ამიტომ იწყებს გენეალოგიით მათე და იოანე როგორ იწყებს თავდაპირველად იყო სიტყვა და სიტყვა იყო ლოგოსი ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. ლოგოსი იყო ღმერთი. თორე ეს ჩვენ სიტყვას რა ფასი აქვს. ამიტომ იცახე, როდესაც 1 იანვარი აი ესეთი იმებით იფრქვევა სიტყვები, შენ სიტყვას ფასი აქვს. და მე აი რა გიხარია? სუფრა, პურის ჭამა. ამ დღეს როგორ მოაქვს სიხარული არ გადამრიოთ. ობიექტურად სიხარული არსებობს. ეს ხო მორალისა და ზნეობის კატეგორია არის. ადამიანი ატარებს ამას. სიხარული თავისთავად არ არის. რა იწვევს? თუ ობიექტური სამყარო იწვევს სიხარულს, მაშინ ღმერთს არაფერი არ ქონდა ჯერ გაჩენილი თვითონ იყო. ესე იგი მას სიხარული არ ქონია სანამ არ გააჩენდა სამყაროს. ესე იგი ღმერთის სიხარული დამოკიდებულება ყოფილა ქმნილებას. მხატვარი ავიღოთ. მხატვარულს აქვს თუ ავიღებთ ესეთ კატეგორიას, შემოქმედებს რაღაც ერთ იმაში მოვათავსებთ სიხარული. მხატვარს აქვს სიხარული, ხო? როგორ ხდება მისი ობიექტივირება? ახლა მოხდა პროექცირება სიხარულისა, ფერწერის სახით და ქანდაკების სახით. აი მას უხარია რომ ეს შექმნა. ამოიღო ეს სიხარული და დადო. ღმერთი ესეთი არ არის. ღმერთს სიხარული აქვს უიმისოთაც თუ შექმნის თუ არ შექმნის. ესე იგი, რო ქმნის, აი ვიღაცა უნდა მოათავსოთ, ისეთი რომელმაც ეს უნდა განიცადოს. ესე იგი, ჩვენ ვართ სიხარულის მატარებლები? ჩვენ არა ვართ სიხარულის მატარებელი, ღმერთს მოშორდება ადამიანი. ღმერთს მოშორებული ადამიანი სიხარულს არ ატარებს. ამიტომ რას აკეთებს? სიხარული გარედან შემოაქვს შიგნით. მოვლენების სახით, მატერიის სახით და ესე. ამიტომ ეს სწრაფწარმავალია და მალე დაივიწყებს ეს ამ სიხარულს ადამიანი მესამე, მეხუთე დღეს. 1 იანვრის დღე ნელ-ნელა გადადის და ჩვეულებრივ რიმში გადადის. გაქრა სიხარული 1 იანვრისა, ახალი წლისა. ხედავთ, აღარ გაყვება. ამიტომ იესო ქრისტეს დიდი დამსახურება სწორედ ეს არის ჯვარზე გაკვრისა, რომ აი ეს რაც დაკარგულია ის უნდა აღადგინოს და ადამიანს სიხარული, როცა ქრისტეს შეხვდება, მთელი ცხოვრების მანძილზე უნდა ქონდეს. სიხარულს აღარ უნდა იწვევდეს მოვლენები და რაღაცეები. ხედავთ, იმიტომ რომ თუ სიხარულს იწვევს მატერია, ეს რო დაიწვება, ცუდად უნდა გახდე. თუ სიხარულს იწვევს შენი ბავშვის გაჩენა, ბავშვს წაიყვანს ღმერთი, ცუდად უნდა გახდე. ხედავთ, და ჩვენ ადამიანებს, ცუდად დაცემულ ადამიანებს სიხარული არ გააჩნია, სანამ ქრისტეს არ შეხვდება. აი რატომ არის ბიბლიაში გამოსყიდვა მთავარი ის არის რა ეს კატეგორია და ამის შემსრულებელი და განკვეთებელი ღმერთია. შესაბამისად, გამოსყიდვა არის ცოდვილი ბუნების გამოსყიდვა, რომელიც ხელს უშლის ადამიანს მოიპოვოს ის სიხარული, რომელზეც ზემოთ იყო ლაპარაკი და როგორც კი ამას აქტი ექნება, მაშინ აღდგენილია კავშირი ღმერთთან, რა, აი მერე ქრისტიანს უნდა უხაროს. ჭეშმარიტი სიხარულის მატარებელი არის ქრისტიანი და ყოველი დღე მისთვის არის სიხარული. და არა მარტო ერთი განსაკუთრებული. და ვინაიდან სახელმწიფოში ცხოვრობს ქრისტიანი და სახელმწიფო ადგენს, ხო, სახელმწიფო არის მაორგანიზებული რაღაცა ფუნქცია აქვს მას, ჩვენს მიერ არჩეული, ის რომ შემუშავებული, აი პარლამენტი დაადგენს რაღაც კანონს, სადღესასწაულო გამოკვეთილ ერთ დღეს, იმას ჩვენ ვასრულებთ. მაგრამ ის კი არ გვახარებს, რომ სახელმწიფომ კანონით დადო და ეს დღე იკონტროშეო. ჩვენ იმ თავითვე ქრისტიანებს სიხარული მაინც ქონდა, შენ დაადგენდი ამ დღეს თუ არ დაადგენდი. მაგრამ ვინაიდან წესრიგი არის სეკულარულ სახელმწიფოსაც თავისი ცერემონიალები აქვს და ერთ-ერთი ცერემონიალი და რიტუალი არის სწორედ ახალი წელი, ეს საეროა. საეკლესიო დღე არ არის ეს. საერო, სოფლიო დღე არის, ყველგან ერთი ციკლი დამთავრდა, ყველგან. ხო, იმის დამიხედვით
როგორ ტრიალებს დედამიწა მზის გარშემო და ღერძის გარშემო, ათვლად იქიდან იწყება, ხო? როგორ იწყება? ჭერეთი აღმოსავლეთიდან შედის ეს პირველი ციკლი დღე და დაიწყებს სვლას, ვიდრე 24 საათის განმავლობაში თავის ღერძის გარშემო დედამიწა არ მოტრიალდება და ასე დასრულდება. ამჟამინდელი მონაცემებით უკვე ცოტა გადარჩა და დასრულდება ეს ციკლი, ხო, რომელიც დაიწყო 24 საათი არ დამთავრებულა ჯერ. ჯერ ახალი წელი, აღარ სხვა არ შესულა სწორედ იმ ადგილებში, აი წყნარი ოკეანეში ვარ, გლობუსს რო შეხედოთ. ეს დასრულდება ჯერ 12 საათია გასული, ხო, არც კი. 12 ავიღოთ ჩვენი დროით. და ამიტომ ის დასრულებულ სახეს მიიღებს, საიდანაც დაიწყო აღმოსავლეთიდან. და ეს დღე დასრულდება. ახლა სიხარულის მომცემი თუ ეს დღე არის. მარტო ეს დღე, რომელიც დაკანონებულია, სეკულარული დღე არის ეგ. საერო დღესასწაულია. ეს არაფერი რელიგიური არ არის. საერთოდ რელიგიური დღესასწაულებს არის. მაგალითად, გადავიტანოთ რელიგიაში. გიორგობას გილოცავ, რა გიხარია? რო გკითხოთ, სიხარული მოაქვს, ამას რა გიხარია? თუ ესეც იქცა ძალიან ფორმალიზმად. იმიტომ რომ უსიხარულო ადამიანი ეუბნება გილოცავ გიორგის და იმას და თვითონ არის დაბოღმილი. კაცი გატანჯული გეუბნება ახალწელს გილოცავდათ, არაფერი არც სიცოცხლის, არც სიხარულის ნატამელი არ აქვს. ხედავთ? ცოდვილი ადამიანის ბუნებიდან წამოსულ სიტყვას ფასი არ აქვს. შესაბამისად, თუ ამაზე პასუხს ვერ ვიპოვით, ითამაშებ. იყო დრო როცა უსმევდი კითხვას, აი რა გიხარია თან პირველი ენერს? მართლა გიხარია მეთქი? მე ამ საუბრის დროში რო გავწელავდით საუბარს, ყველა მიდიოდა იმამდე, რომ მართალს ვიძახდი. ესე იგი, ვერავინ ვერ ვნახე გახარებული. ზოგი ეხა აი რა ფილოსოფოსობდა, ნუ დებილ ადამიანს ვაზრონება ფილოსოფია საგინებელ სიტყვაც მიაჩნია. ღმერთმა გონება იმიტომ მოხსნა, უნდა გავიაზროთ. აბა ესე მოვლენა ესე დებილივით მიიღო შესავით. უნდა გავიაზრო ესა, კარგად, აი ესე გააზრებული უნდა იყოს ჩემი ქმედება. და არა ის მარიონეტივით ვიღაცამ თქვა და მათამაშებს აქას უფრობანას. და როცა საუბარს გავყევით, იცით, თითქოს არავის არ ხაროდა და ბევრმა უკვე რო ხო, რა ვიცი, შეაწუხე, იცი როგორ არ მევასება ეს დღე და კინდა არ გინდა იქ უნდა წახვიდეს, ზოგმა ფინანსური ის დაუდო, ყველა ვალებში ვარ, ეხლა იქ უნდა წამეზარებ ეს დღე რო საჩუქრები უნდა აიტანო და გადავი, რატო აკეთებ მე მაგას? თუ სიხარული არ გაქვს, რატო აკეთებ მეთქი? ასე რომ ამ კითხვებზე მაშინ ყრუ ათეისტურ ქვეყანაში ქრისტიანი არავინ არ იყო, რა თქმა უნდა ქრისტიანული კატეგორიებით ამას ვერავინ არ აღიქვამდა, მაგრამ ეხლა საქართველოს რო ვითომ ქრისტიანობის გზას დაადგა. გადასარევია პირდაპირ რა. არ შეიძლება გავიაზროთ რაღაც. იმას კი არ ვიძახი, რომ სუფრაზე არ დავჯდეთ. იმას კი არ ვიძახი, რომ დღე არ აღნიშნოთ. ამას არ ვიძახი. რატომ იქცა ეს? რაღაცა ყალბ დღესასწაულად და ამას რელიგიური საფუძველი აქვს. რატო დაედო ამას რელიგიური საფუძველი? და რატომ მოხდა რიცხვის გასუბიექტება? და რომ 1 იანვარს როგორ დაიწყებს ცხოვრებას ისე წავა. ყველამ რო დაიწყოს და 1 იანვარს ფულები რო გექნება ჯიბეში, სულ გაფულიანდები. ხო ესე მესმოდა ბებია ჩემისგან. და აუცილებლად 1 იანვარს არ უნდა დაიძინო, გაგაგვიძებენ დაესწარი, თორე უშენოდ წავა ეს წელი და ძილში გაატარებ. აი ეს მესმოდა. რამდენჯერ გაუღვიძები ვარ ბავშვობაში დედას, მამას, ღამის 12 საათამდე რატო უნდა ვჭამო ველოდები მეძინება და თურმე არა, სუფრა გაწყობილი უნდა იყოს და ველოდებით სტუმარს 1 იანვარს. ნახეთ, სტუმარი 1 იანვარია, რიცხვი, აბსტრაქტული იდეა. და სუფრას მაშინ შემოუჯდება, ოჯახის უფროსი თუ რაღაცა, ყველა თავთ მაგ დროს სტუმრიანობა არ არის, არ შეიძლება სტუმრიანობა, იმიტომ რომ ყველა სახში უნდა იყოს. და ძალიან მძიმედ განიცდიან პიროვნებები თუ ამ დროს ქუჩაში არიან და ერთ-ერთ მხატვრულ ფილმში, რეაზანოვის ფილმში, გახსოვთ ბედის ირონია, ანუ გაამოთ, იქ თვითფრენაში რო არიან ტიპები. ყველაზე კარგი ვარიანტი ესე იგი თვითფრენაში შევხვდეო, ერთი გმირი იძახის, ყველაზე ცუდი ვარიანტი აეროპორტში გადაიდო ფრენა და აქ შევხვდეო და ძალიან განიცდეს ეს კაცი. მთრალ ჩვენ გმირს, მიაკოვის გმირს ეუბნება, რომელიც ისე აღმოჩნდა პეტერბურგის აეროპორტში გაგებაში არ არის. როგორ და რანაირად ჯერ მოსკოვის აეროპორტში და მე როგორ შეტენეს თვითფრენაში და სულ მთლალი გამოთაყვანებული ჩავიდა პეტერბურგში, მოსკოვში როგორია ჩავიდა. და სახში შევიდა, გონია თავის სახშია. ეს ამიერში აღარ არის. სამყარო გავს ამ მიაკოვის გმირს. ჩვენ ცოდვისგან მთრალი ისე ვართ, რომ რეალობის აღქმა არ აქვს. აი რეალური სამყაროს აღქმა არ აქვს. და გონია რომ ეს ჩვენი სახლია. და ამიტომ ვეჩხუბებით სხვას, როგორც ეს მიაკოვის გმირი ეჩხუბება, ეს ჩემია, არა ჩემია ისე უნება. მოსკოვ-პეტერბურგის ისტორია და სიმბოლურადაც შეიძლება ეს გავაანალიზოთ და რაღაცა აზრი დავიჭიროთ. ასე რომ აი ეს სიხარული, რომელიც გამოწვეულია თითქოს აი ამ წლის დასაწყისის ერთი რიცხვით, მართლაც სასიხარულოა.
ნუ პატარა ბავშვებს ნაძვის ხი ახარებთ, გასაგებია, საგნებ ჭყიალები, იქ რაღაცა საჩუქრები, მაგრამ უკვე 60 წლის კაცს და 50-ის და ასე შემდეგ. ამას რა უხარია? იმიტომ რომ ბავშვის სიხარული ეს სიხარული არ არის. ის ნივთებზეა დამოკიდებული. და შეგვაქვს გარედან შიგნით. აი ამ წარმოდგენებს დაუდგამთ და მართლა უხარია ბავშვს, გავაცოცხლით. ხოლო ეს მშვენიერი სიხარული არის. ამას არ ახლავს სულიერი სიხარული. დიდებს რა ახალებთ, აი რო გასკდებიან ჭამის. მე მკითხოთ ყველას უხარია, მაგალითად, გატანჯულ დიასახლის. მთელი ერთი კვირა რო გატანჯული არის საჭმელების კეთებაში, რომ მოსამსახური არ აყავს. კამარი რომ მოათრევს ამ ღიპიან ხალხს და დააგდებს სუფრაზე და აყვინთავებს და მე ამ თებშების ხორაგი რო იქნება, რასაც მე ჩემი თვალით უყურებდი. აი მას კითხე უხარია? რა თქმა უნდა, მას სიხარული არ აქვს და ამიტომ დაუდეს საფუძვლად რელიგია. რომ ამ წელს შენც უნდა გიხაროდეს. მე რა დიასახლისი ხარ. თუ მოღრუბლული და დაბოღმილი შეხვდები ამას, ესე გაატარებ მთელ წელს. რა დაიძრა ახლა ჩვენთან, აი რამე ცვლილება არის საქართველოში ახლა ქრისტე ვითომ აღორძინდა, ხო? მართლმადიდებლობა ეს ვითომ ქრისტიანობა არის. რატომ არ ხდება მოვლენებისა და მთელი ფრის გაანალიზება ქრისტიანული თვალთახედვიდან? და რატომ ვართ ისე დამყაყებულები და თუ ხვდებით რამეს, რატო არ გიხარია? გამიხაროთ რა. მიუხედავად იმისა, სახში მჭადი გაქვს თუ გამხმარი პურით ხვდები იმას. რატომ არ შეიძლება შევხვდეთ ახალ წელს იმით რაც აგვაქვს და რატომ უნდა იტანჯო? იმიტომ რომ რელიგიის თანახმად აი ასე რო ხვდები, ჩვენ დამთავრებული ხარ რა. ზოგადად ფატალიზმიც არის აქ. ასევე არის ამაში მისტიციზმი და ხედავთ რა კავშირი აქვს ქრისტიანობასთან აი ამ საერთ რაღაცებს ამიხსენით ერთი. საქართველოში მოკლედ ასკონა ქრისტიანობა არ არის. არ შემოსულა. 1600 წელს ეგავიდა მიდის მათ ქრისტე არ შემოსულა. სახელმწიფო დონეზე რაღაცა ინდივიდუალურად თუ ადამიანი იფიქრებს ამაზე. და სიტყვას თუ ძალა არ აქვს, მაშინ ეს რიტუალი არის და რიტუალი კიდე რა არის უნდა ვისწავლოთ. არის სწავლილი რიტუალს ის უზდელი ხარ. დაძდები სუფრაზე და არ გაიღიმებ, არ გაიცინებ, ეს თავხედი ვინ მოვიდა. ხო, შეიძლება შეთავსება სინამდვილისა და თქვათ დადგმული სპექტაკლისა. როგორ მოიქცეთ რა, რაკიღა ქრისტიანი ვარ, მე სუფრაზე ახლა ადამიანს თავზე დავასხავინო? არა, მე ქრისტიანი ვრჩები და ამ რიტუალს სახელმწიფოს მიერ დაკანონებულ რიტუალს ვასრულებ, მაგრამ არა იმ ტანჯვის ხარჯზე, რომ მანდამენს უნდა გავარდე ბაზარში გოჭი მოვიტანო და რაღაცა. შეიძლება სუფრაზე შევხვდე ამას მარტო ერთი ჭიქა ღვინოთე და გამხმარი პურით და ამასთან იყოს ზიარება ქრისტიანული და მიხაროდეს რომ ერთი წელიც გვაახლოვებს იესოსთან შესახვედრად. კიდე ერთი წელი დავუახლოვდეთ. აი შემესმის მე. ახლა ამას ახლა კანონიერ დონეზე ვერ დავაწესებ პრეზიდენტის რო იყო? არა, მასობრივ კულტურაში არის ეს, იყოს ესეც. მაგრამ არ ვაქცევ ამას რელიგიის შინაარსს წავართმევ და ახსნა განმარტებით იმით შევიტანთ, რომ ეს არის ერთი ჩვეულებრივი დღე, წელი გადავაგორეთ, შეჯამება მოხდა ყველა ბიზნესში, ყველაფერში და იწყება ახალი ციკლი. ამიტომ ხვდებით ჩვენ, ყველა მოვლენას ხვდებით ახალი ციკლის შეხვედრას ძალიან მოკრძალებულად და აღარ იქნება მაღაზიებში დაცოულობა, აღარ იქნება ფასების მომატება, გაჭირებულ ქვეყნებში რო ხდება, მანდამაინც ამ დღეს რო ცეცხლი უკიდია ბაზარს. საქართველოს ესე იყო. და ყველაფერი მაშინ იყიდებოდა. ლიმონათებიც აღარ იყო, დასწრება იყო, მახსოვს. მოსწრებაზე იყო ერთი კვირით ადრე ყველაფერი უნდა გეყიდა, მაშინ ჩაწოლი ყველა საქონელი იყიდებოდა მაშინ. მე მხედველობაში მაქვს ილუსტრაციები ჩემი ცხოვრების საბჭოთა პერიოდიდან. 27 წელი გასშესრულდება, მანდ აღარა ვარ. დიდი არაფერი არ შეცვლილა. უაზრო ლექსიკონი არის, დასავლური, ინგლისური, რაღაცა. არაფერი არ შეცვლილა. რა ნაგავიც იყო ერი მასობრივად რო დავტოვე, ის უფრო ვარესი ნაგავი გამختარა. ასეთი გაჭირვებული და გატყავებული ხალხი არ დამტოვები ახლა რო არის რა. იმიტომ რომ გაჭირვება გამოიწვია იმან, რომ ცხოვრების დონე აიწია და მასთან მიმართებაში შენ გაღატაკდი, მაგრამ შიმშილი კი არა გაქვს. მოკლედ გაგასწრო ყველამ. ცხოვრების თამასა ზემოთ აწიეს. ხო, საზღვარგარეთ გაიტანეს ცხოვრების თამაზე, აუცილებლად უნდა იმოგზაურო, უცხოეთში უნდა ისწავლო. ესეც გაწუხებს, რომ შენ არა გაქვს შესაძლებლობა ისწავლო უცხოეთში და იძულებულ ხარ თელავის რაღაცა შეკოწიწებულ ინსტიტუტში ან ქუთაისის მოგონილ ინსტიტუტში ისწავლო. და გაწუხებს ეს. აჩეროსაც ტიპები ლონდონი, ამერიკა, ევროპის რომელიმე ცენტრებში სწავლობენ და იქიდან ჩამოდიან და გავხენძლები არიან და წარმატებულები არიან იმათი მშობლები, მათი შვილები და შენ სადაამთავრე გცხვენია ამის თქმა რომ შენ ხარ კურსანტი რომელიღაცა თბილისში ისანში რაღაცა შენობაში ჩამოყალიბდა რაღაცა უნივერსიტეტი პირობითად და იმისი ხალხი მოგეცა. იმიტომ რომ მარტო
ჯავახიშვილის უნივერსიტეტი ვერ დაიტევს ამდე ხალხს. აი ასე გამრავლდა საქართველოში უნივერსიტეტების სოკოებივით. აბანახეთ რამდენი უნივერსიტეტია საქართველოში, სასწავლო დაწესებულებები. ზოგი ტრიკოტაჟის ფაბრიკა გამოიყენეს ინსტიტუტად და გაიხსნა სამედიცინო, იმიტომ რომ დიდი მოთხოვნილება იყო სამედიცინოზე და პირველ ეტაპზე ამან გაამართლა და მაგარი ფული გაკეთა. ზოგმა იყიდა დიპლომები, ზოგმა არა და ზოგმა გამოიყენა ხა და მასიურად ასეთი ნიჭიერი ქირურგები გვაქვს ახლა ჩვენ. არა, ეს კურსანტები არიან. და ვინც მართლა სწავლის კურსები გაიარა და ასავლეთში, აი ეს რა თქმა უნდა, ამით უფრო ამაყობს. და ხო, რიხით აცხადებენ რომ მე ეს დავამთავრე, იქ დავამთავრე, კალიფორნიის კურსები გავიარე. ესენი ყველაფერი კურსანტები არიან და ჩემში ღიმილში წვევს. მე ხო ვიცი რომ კურსებზე დამთავრება ეს განათლებას არ ნიშნავს. ძალიან კარგად ვიცი რა კურსებს გადიან დასავლეთში. პოლი გადაიხადეთ და არე ძალიან პრიმიტიულ დონეზე არის სწავლა. ეს სწავლა არ არის, ეს არის ტესტები. კითხვა, პასუხები, საშუალო ბრძია და მოშემოხაზო. ყველაფერი მზამზარებულია, იმიტომ რომ ბიზნესი ესა და ხა შენ თუ მოუჭირე სწავლა, შენ აღარ შემოხვალ აქ. ამიტომ თანამედროვე პლანეტაზე ყველა დებილი ინსტიტუტს დამთავრებული არის. ყველა დებილი. სამსახურები ახლა არ არის ხო? ყველას პროფესიით უნდა მუშაობა, რაც დაამთავრე, ჩადიწერე, იურისტი ხარ, ესა ხარ. სადმა იმუშაო ახლა? ადვოკატი ხარ, სადმა იმუშაო? სადა გაღატაკებულ ქვეყანაში ადვოკატი და ეს იურისტი? სად ვეძებო მე კლიენტი ხო? მენეჯერი ხარ, სად ვიმუშაო ხარ? თელავში მენეჯერობა რა თმინდა? სვანეთში მენეჯერობა რა თმინდა? კალიფორნიაში დავამთავრე, ჩამოვედი სვანეთში. რა თმინდა ახლა დიზაინერობა სვანეთში? აი სიმბოლო ესე იგი ჩამორჩენილი ქვეყნის. აი და აი ესე იმათა უმუშევრობამ. ვამთავრებთ ესე იგი თვითმიზნური არის დიპლომები და უკვე ეს დიპლომიანი ხალხი ეძებენ ადგილებს მწმენდავად, მომლელად. თუნდაც იგივე ქვეყანაში, ამერიკაში რო დარჩი. აქაც გადატვირთული არის. იმიტომ რომ განათლება არის ბიზნესი. ხო, მაგის უკან დგას ბიზნეს მაგნატები. ფული ჩადეს მაგაში, შენობა იმას საქმეს შემოყარეს ეს ხალხი და რა უნდა ხალხ კურსები გაატარე, საერთო საცხოვრებელიც მოაწყე, რა პრობლემაა? და წლიური გადასახადი $10,000 დაადეს საშუალო. 2 წლიანი კურსები $20,000-ია, არის ასევე 6 თვიანი, არის 2 წლიანი, არის 4 წლიანი. ფასების და მიხედვით და მან შედის ერთჯერადი ჭამა იქნებოდ ორჯერ დასაძინებელი. 2 წელი და 1 წელი გავა, გამოგიწერენ ქაღალდს, შუბზე მოგატყებებენ და წახვალ შენ სამშობლოში. და ასე გაბრექელი ჩახვალ იქ თავში კი არაფერი არ გიყრია. იმიტომ რომ ამდენი განათლებული კურსანტი ყავს საქართველოში და არაფერი არ შენდება რა. გარდა სახლებისა. ხო, სულ სახლებით არის რა თბილისში, საქართველოში სახლია, მეტი არაფერი არ არის. შენობები რა. არ არის ისეთი რაღაცა რომ ფაბრიკა, ქარხანა და ხალხი შევიდეს და ეს განათლებული ხალხი, ინჟინერი, ტექნიკური, მუშა-მოსამსახურეები, ყველა პერსონალმა რაღაცა გააკეთოს და მერე ეს გაასახოს და ამის შედეგად თქვა დაკავდეს ხალხი. არაფერი არ არის. საამშენებლო ბიზნესი დაიკავეს იმე პირველ რიგში, სასწავლო ბიზნესი დაიკავეს იქ სააკაშვილის დედამ და იმეებმა, გაინაწილეს რა. და ნახირი შეყარეს და ვინც თქვა დარჩა ასე ფაბრიკა, ქარხნისა და რაღაცა სამუშაოს გარეშე, აბა საზღვარგარეთ წადის. გარეკეს საზღვარგარეთ ბებისიტერებად და გერონტოსიტერებად. აირევით რა პირდაპირ რა. და აი ასეთი ერი რელიგიური დატვირთვას აძლევს ახალ წელს რა. ყოველ წელს ღმერთის მრისხანებას სახეზია. ამიტომ უნდა გავიგოთ, შემოკარგებო, თუ სიტყვას ფასი აქვს, წონა აქვს, რატომ არ არის ქმედით უნარიანი ჩვენში ახლა იტყვის კაცი არაფერი არ სრულდება რა კაცო, რა უბედურება ესა. მე თამაშობ შენ სიხარულობანას, ხომ არ გიხარია რა. რა სწვალობ? აი რატო წვალობ? მთელი ხელფასი ჩააფშინეს გოჭში, საცივში და ვიღაცა ბეყე შემოვა 100 კილოგრამიანი და უნდა ახეთქო ამას. და იმა დაგლოცოს, რომ უხვი იყო შენი რა. გააძღება კაცი და ყველაფერს იტყავს გამძღარი კაცი. და ბოყინ მიატოვებს შენ იმას და დაგიტოვებს ხორაგ თეფშებს. და უნდა მიედგეს ქალი და რეცხოს ეგა რა. აი ამ სურათებს უყურებდი მე. რა სიხარ უნდა მქონოდა არ გადამრიო. როცა ვიზდები უკვე. ბავშვობა მივატოვე 18-20 წელი. თან და უკვე ეს დღე რომ მოდიოდა მე ჩემი მას ჩავიკე და აღარ მინდოდა მაგ დღეს ჭამა აღარ მინდოდა. პირდაპირ გაგებით მაგ დღეს მე კრიჭა მეკრებოდა. ადრე წვებოდი 11-ზე 12-ზე. და ეს ახირება კი არისო. მე ამის გაცნობიერება ახლო წრეში რომ მოხდა, ყველა თურმე ესე არ ფიქრობს, ეშინოდათ. ყველას თურმე ეზარება, არავის არ უნდა დალევა, ჟვაპიღვინოები, აი ახლა იქ უნდა წავიდე, აბედნიერი ხარ, ხო არა უჯანყდები იმას. რატო დაჯანყება? შენ არ მიიღო მონაწილეობა და ვისაც მონაწილეობა უნდა იმან მიიღოს. შენ რა პრობლემა გაქვს? შენ ახლა ვინ მოგცა უფლებას უფრაზე შეხვიდე იქა და ჯოხით დაერეო ვიღაცას. შენ რატო მონაწილეობ? ხვდებით რა განსხვავება. ასევე მართლმადიდებლობა ახლა მთელი მოსახლეობა მართლმადიდებლობის რიტუალები მოწონს და სიხარული აქვს.
მაგრამ რო გავყვეთ ამას კრიტიკას, ნახეთ ნელ-ნელა. ყველა ესე ფიქრობს. რატომ მონაწილეობი გადა? ძალით მიგათრებს მღვდელი. აი ძალით მიგათრებენ სუფრაზე. ვინმე მეკითხა, მოდი ჩემთან, მანდა მე ახალი წელიაო? არა, რიტუალში ხარ. და საზოგადოებრივი ტალღას აყოლილი ხარ შენ. და როგორ ჩამორჩევი? ეს უკვე მასის ადამიანია. შენ ინდივიდი არ ხარ. ამიტომ სახელმწიფო, რომელიც მომართულია უკვე გაამასობრიოს მოსახლეობა, ეგ სახელმწიფო უკვე მალე იქცევა ტოტალიტარულ სახელმწიფოდ და ნახეთ რელიგიური იმით ნელ-ნელა პლანეტა როგორ ემსგავსება ამას და ერთიანი სახე განზოგადოებული ყალიბდება, აღარაფერი განასხვავებს სახელმწიფოებს, არც ინტელექტით. მნიშვნელობა არ აქვს თბილისში ისწავლი თუ იმაში სიდნეიში. აბსოლუტურად აღარ აქვს მნიშვნელობა. არანაირი ხარისხი ერთია. ყველაფერი ერთია და ამას ქვია ინდივიდუალური სახის წაშლა და გამასობრება. ვისთვის ამზადებენ ამ პლანეტას? ვინ იქნება მართველი? ბიბლია გვეუბნება ანტიქრისტე. და ვინც ეს იცის, ისევე გამოეყოფა მაგას, როგორც მე გამოვიყავი საბჭოთა კავშირში, სულელურ დღესასწაულებს და ასე განაპირდი და ახლა ვინც არ უნდა ისათქვა ზურგს უკან. მე აღარ მონაწილეობდი. სხვა დროს კი ბატონო, როცა მე მინდა მაშინ. სხვა დროს დავჯდები და დავლებ. მაგრამ ის რომ ახლა არ მიხარია და წამოვიდე შენთან, ვიყვინთავო სუფრაზე, ჟუაპიღვინო მალევინო და ამინ ვიძახო თუ ნამდვილად და ბეყე თამადას უსმენო სულ ფეხებზე რო კიდე გაზეპირებული სიტყვებს რო იწახის. მე გამოვიყავი. ასევე აი ამ მასობრიობებიდან ქრისტიანები გამოყოფილები არიან. დააკვირდით სიტყვა გამოყოფილი, ხაგიოს, ბერძნული. წმინდას მნიშვნელობა არის გამოყოფა, პირდაპირ გაგებით ნიშნავს შენ იქ იყავით, ახლა გამოდი აქეთ მე მეკუთვნი, აქეთ გამოდი. გამოყოფილი არის წმინდა, ქართული, ბერძნული ხაგიოსი. ამას ნიშნავს. ღმერთისთვის გამოყოფილი და იმათმა გააგრძელონ ცხოვრება. შენ ვინ მოგცა უფლება ეტაკო და დაამტრიო მართლმადიდებლური ტაძრები. კომუნისტები რო აკეთებდნენ. ეს ხო სწორი არ იყო. შენ ვინ მოგცა უფლება დახვდე მუხტელს და კეტით გალახო. იმას თავის დანიშნულება შენ შემკენ მოდი. რო გავიაზრეს, აბა მაშინ რა გავაკეთო თუ კეტი არის. აი ილაპარაკე შენი სიხარულისა. შენი რწმენისა. მსმენელი გაიგებს გამოყვება, არ გაიგებს იქ დარჩება. და შენ არანაირი უფლება არ აქვს თოფით მიადგე მაგათ. კომუნისტებმა ხო ეგ იყო შეცდომა, როცა რელიგიას კომუნისტები ძალადობით დაუპირისპირდნენ და ძალით განდევნეს. ეს რეპრესირებული, არაცნობიერში გადავარდნილი რელიგია აუცილებლად იფეთქებდა, როცა ათეიზმი წავიდა. წავიდა ათეიზმი ამ სიტყვით და აფეთქდა ეს, რასაც ებრძოდა კომუნისტები, ისე დააბრუნეს. ათეიზმმა მის მიერ განადგურებული რელიგია ისე დააბრუნა. უფრო მეტი, თავის დროს დააკონსერვა, როდესაც ამან სცენაზე გავიდა, ეს წამოწია. რამე შეიცვალა? აი ეს მდგომარეობა ყოფილ საბჭოთა კავშირში იმ სივრცეში, სადაც მართლმადიდებლობა, რუსეთი, განსაკუთრებით საქართველო. და ეს ნახეთ მოსახლეობას რას უკეთებს? უფრო პომპეზური არის ახალი წელი, როცა საფუძვლად რელიგია მართლმადიდებლობა. დლის კურთხევები, ხატები, გუგუნი მიდის და განსაკუთრებით მასშტაბებს მიაღწევს ეს ძველი კალენდრით. ძველი კალენდრით ახალი წელი. შობა 7 იანვარი ძველი კალენდრით. მერე 14 იანვარი ძველი კალენდრი. გუგუნი გაგრძელდება ისე. ხთებით? ისე რომ კომუნისტებს არ ქონდათ სწორი მიდგომა. კომუნისტებს კი არ უნდა დაენგრიათ მართლმადიდებლობა. აი კომუნისტურ სივრცეში ყოფილიყო ქრისტიანი რწმენა. არა და სასაცილო რა არის? ყველა ის კომუნისტები დღეს მართლმადიდებლები არიან. ყველა ის კომუნისტები. ეს რეზვა მაშუკელები, ნებისმიერ რომელიც ჩამოვთვალოთ. ყველა მე ვინც ვიცი ძველი პარტიული მუშაკი დღეს მართლმადიდებელი სანთელია და გვიმტკიცებს რა მაგრა უყვარს ღმერთი. ადრე გვიმტკიცებდა კომუნიზმს და ლენინი და ტვინ წაგჭამია. ეხლა ძალიან ბევრი ჩამონათვალე, აი ვინც მახსოვს და ყველა მახსოვს კაცო, პატარა ასაკის არა ვარ. გავუცდი რა რომ უნივერსიტეტის რექტორიც კი უკვე იმაში გადავარდა რელიგიაში. ცნობილი აკადემიკოსი და რომ დაგვიჯდა იქ ტელევიზორში. რამოდენიმე წელს უკან ვნახე გადავირიე. ესეც კაცო. შენც აკაცო, ჩიგოგიძე, ლოლაძე. მერე კიდე ცინცაძე. სულ ყველა იყვნენ მეცნიერი მუშაკები უნივერსიტეტებში, ტექნიკურში. ყველა ამტკიცებს როგორი მორწმუნე არიან. ასევე ფილოლოგიის პროფესორი კიგნაძე, ზურა კიგნაძე. ესეც ბიბლია დაიჭირა ხელში, გადასარევია. ესენი ხო კომუნისტობდნენ. მონანეების გარეშე როგორ გახდი ახლა ქრისტიანი? არ გადამრიო და რატომ არ გეტყობა რომ ქრისტიანი ხარ? ხო მეც განა იმას ვეჭყვებები კომუნისტი რატო გახდა ქრისტიანი? პირიქით, კომუნისტი უნდა გახდეს ქრისტიანი. კომუნისტი კი არ გაქრისტიანდა, კომუნისტი დარჩა და მოიცვა რელიგიური განსაცმელი. ქრისტიანი არა.
აი ეგენი არიან გავეშებულები, როცა ლაპარაკობ ქრისტეს. ეგენი შეიკრენ ერთად და თუ მაგ სივრცეში ქრისტიანობის ხმა გაივსება, ორივე აიჯაგრება. ორივე. ესე იგი მაგის უკან სატანაა. როგორც კომუნისტები ნიველირებას ახდენდნენ ცნობიერებისას, ასევე რელიგია ნიველირებას ახდენს ცნობიერებისას და სოფლიო ამგზას დაადგა. ჰუმანიზმიც რელიგიაა. ნიველირებული ცნობიერების გაკონტროლება ძალიან ადვილია და ვინ გააკონტროლებს? ანტიქრისტე. პლანეტა ამ გზას დაადგა სოფლიო. ამის მოწმე ვართ დღეს ჩვენ. რაოდენ ჭეშმარიტება წერია საღვთო წერილში. მე გამაოცა ბიბლიის აბსოლუტურმა ჭეშმარიტებამ. მოვლენები რო არის. ხოლო 20 წლის ასაკში ასეთ დონეზე ვერც გავიდოდი, იმიტომ რომ ჩაკეტილი ვიყავით საბჭოთა კავშირში და დიდი წიგნი წამეკითხა ბიბლიას ღაბრები. გულწრფელი უნდა ყოფილიყავი, რომ იქ ჩაწერილი მე არ მჯეროდა. ეს შეიცვალა. მოხდა შინაგანი რეფორმაცია, ტრანსფორმაცია. ცნობიერების და გულისა და ღმერთი როგორც რეალობა, ესე შემოვიდა. და შესაბამისად ის აფორმებს ჩემს შინაგან წყობას. ლინგვისტური იქნება, ლოგიკური იქნება, ენობრივი, სულიერი, მსოფლმხედველობრივი. ესე იგი, ალიბდება მსოფლმხედველობა. ასაკთან ერთად. მაგარი რამე ესე რა და შემოდის მაგარი სიხარული. სიხარული სამყაროს, ესე იგი, სიხარული გაცდა ვიწრო რაღაცა ეზოს, რომელიც სუფრაზე იყო მარტო ღვინით ნაკარნახევი და ავიდა კოსმიურ დონეზე. გახედავ ცას და გიხარია რომ რა ლამაზად არის ყველაფერი მოწყობილი. აი მართლაც შემოდის სიხარული. უკვე გახარებს ყველაფერი. და ჭეშმარიტად ქრისტიანები არიან მომღიმარ მოცინარეები. შიგნიდან სიხარულს აფრქვევენ. მე ვერ წარმომიდგენია ქრისტიანი პირველი საუკუნისა სტეფანე და ისინი დაღვრემილები დადიოდნენ. კი არა, უფრო მეტი გამაოცა სტეფანეს დაჯის დროს მისი ღიმილი და შოკის მოგური და ყველა რა, იტყოდნენ გიჟიაო. ის ხედავდა, აი სიხარული ქონდა მას. არ შეიძლება ბოღმით წახვიდე. წევლით წახვიდე, ლოცვით მიდის. რომ ამათაც ეს სიხარული ღმერთო მიანიჭე. არიციან რას აკეთებენ, არ გაუბრასდე. რისხვა არ დაატეხო. ეს ლოცვა გულიდან მოდის. ასე რომ ეს ნამდვილია, მე მჯერა და მწამს მაგის. მეც ამიტომ დიდ ყურადღებას იმიტომ ვაქცევ ხოლმე ბიბლიურ ჭეშმარიტებას ნებისმიერ წიგს, ნებისმიერ მუხლს, რომ ორ ერთიანი ორგანიზმი როგორ არის და ერთი მეორეს არ უნდა მოვწყვიტოთ. თუ ეს ღმერთის სიტყვა და ღმერთის სიტყვა ჩემთვის. ვეუბნები ცოტა სკეპტიკურად განწყობილ და მას თუ ეს ღმერთის სიტყვა, ეს სიტყვა მომქმედია. ეს სიტყვა მოქმედებს და ღმერთი იძახის ამას. დღეს ჩემთან იქნები. იმის სიტყვა მოქმედი, შენი არ არის. შენ იმ შემთხვევაში იქნები თუ ღმერთთან ჩაერთვები და შენი ლოცვა შესმენილი იქნება. ღმერთის მიმართ ლოცვა შესმენილი არის იმ ადამიანიდან, რომელიც გამოსყიდულია. დანარჩენი ტყუილებს, ათელი საქართველოს ლოცულობს დამხობილია ქვეყანა. არ სოფლის დაძრებს ეგ არ არის. იტალიაში კათოლიკე ლოცვები არ მიდის. როგორ ფიქრობთ, არ ლოცულობენ ევროპა? მე ეს რანაირი ლოცვაა კაც. ღმერთს ეხვეწებოდე ლოცულობდე და ასეთ დღეში არ ჩაგვაგდო. არა გვაქვს სწორი ურთიერთობა და აი ესეც ბიბლიაში როდის არის სწორი ურთიერთობა, როდის არა, ესეც არის ჩაწერილი. უცნაური ის არის, რომ ღმერთის სმენას არაფერი არ გამოეპარება, ღმერთის თვალს არაფერი არ გამოეპარება და უფრო მეტი ხვალინდელზე, აი შენ ხვალ რას ფიქრობ, ხო არ იცი? ღმერთმა იცის შენ 10 წლის მერე რას ფიქრებ. სანამ დავებადებოდეთ ყველაფერი იცოდა. როდის გარდავიცვლებით მანიცის, რა გულით გარდავიცვლებით მანიცის. ამიტომ არის სწორება უნდა იყოს ღმერთზე და წლები თავისთავად არაფრის მომცემია, ცოდვილი ბუნება ისე ერთი წელით კიდე დამძიმთები. გიხაროდეს წელი, როცა შენ ეს წელი 2020 წელი უფრო მეტად დაგაახლოვა ღმერთთან, ვიდრე თქვათ სხვა დროს. ახლა 2021 წელი კიდე უფრო დაგვაახლოებს ღმერთთან და ასეთი მილოცვა სასიხარულო და აუცილებელია. ამიტომ ახალ წელს შეიძლება მიულოცო იმ ადამიანებს, ვინც ნაბიჯს გადადგამს ქრისტესკენ, მორწმუნეებს ესე უნდა უთხრათ ქრისტიანებს და სეკულარებს არა უშავს ის რიტუალი თუ დავესწრები, აი სადღეგრძელოს ვეტყვი და ვიცეკვები და აბა ხوار ვეტყვი თქვენ დედავატირე, თუ მშიერი ვიქნები შევჭამ და წამოვალ და იტყვიან რა კაი კაცია ჩემზე. და თუ საშუალებას მომცემენ ცოტა გავაფართოვო სადღეგრძელოს და რაღაცა და ღმერთ შემოიყვანო, მაგას რა ჟებე. თუ აიჯაგრა ყველა და აი ჩაკაცო რა დროს ღმერთი აგერ არა ყვაშიოლაშვილი, ჩვენ ქრისტიანები ვართ, შენი ზღაპრები გვინდა? ქართველები ხო ეგრეა, ვერაფერს ვერ მოისმენენ. მაკარტურს როგორ მოусმენენ? მაკარტური ეს სექტანტია. საწყალისე ქართველიერი რა. მაგრამ ღმერთი მიხედავს ყველას შემოგარგებო. დაველოდოთ ღმერთს სასწაულიც მოახდინოს და ჩვენი გული გაასპეტაკოს კიდე გვაქვს რაღაცები.
ვაფიქროს მეტად და მეტი სიხარული, მეტი და მეტი სიხარული იმისა, რომ ღმერთის შვილი ხარ. ჩვენ გვიხარია წუთისოფლისანი რო ვართ. თან გიხარია წუთისოფლის ხარ და გატყავებული ხარ და ის მდიდარი ღმერთის შვილი რო ხარ, ეს რატო არ გახარებს? ის მდიდარი და მეღარიბი ეგრე არ გამოვა. მდიდარია ღმერთი ყველაფრით ინტელექტუალ და მისი შვილი როგორ იქნება მათხოვარი. რომელი მილიარდელი თუ დებილი არ არის ამ ყოფებს შვილს ტალახში აკოტრიალებს. ივანიშვილის შვილები ჩამოხეული დადიან? იმიტომ რომ მდიდარია მამა, მდიდარია შვილები. ასევე ჩვენი იესო მდიდარია. იგი გაღარიბდა, იმიტომ რომ მე გავემდიდრებინე და თქვენ. და როგორ ფიქრობთ, იქ რომ მივაქვს ჩვენ შვილები, ასევე მათხოვრები იქნებიან? აქაც არა ვართ, აქაც მდიდარი ვართ. აი აქ ამ დროებით ცხოვრებაში ჩვენს ქრისტიანები, სულით, ინტელექტით, აუცილებელი ნივთებით. იმ ხალხით, ვინ ჩვენ გარს გვახივებია და მადლიერი და კმაყოფილი ვართ. თითოეულ თქვენთაგანს კიდევ ერთხელ პირველი იანვრის შემოსვლას ქრისტეს ამან დაუდო აღრიცხვას საფუძველი და ეს არის წელთა აღრიცხვის პატრიარქი თუ შეიძლება ასე თქვას, ძირი, არხე, ეს. ამის გარეშე აზრი არა აქ არაფერს. ამიტომ მოსალოცი მართლა გვაქვს ჩვენ რომ შევდგით ფეხი 21-ში და ის გასული წელი კარგად გადავიტანეთ. ვისაც მე ვიცნობ, ყველამ კარგად გაიარა, არაფერი არ, არც ავატყოფილა ვინმე, არც რაღაცა შეჭირებები ქონია კატასტროფული. ახლა არანაკლებად რთული წელი იქნება 21 წელი. არანაკლებად. იმიტომ რომ ყოველი წელი ესეა ბიბლიის თანახმად. ხო და ახლა ვნახოთ ამ წელს როგორ შეხვდება ქრისტიანები, ჩვენი რწმენა გვიღალატებს თუ პირიქით უფრო დაგვეწავს, გაგვაძლიერებს და ასე გავამხნევთ ერთმანეთს. აი მომავალ რომ დაიწყოსლა და 365 დღე უნდა ვიყოთ ამ წელში. ეს წელი 2020 მოიცავს 365 დღეს შემოკარგებო. ასე რომ ეს ყურად ვიღოთ და ყოველი დღე მოსმენა და შესმენა. დიდი მადლობა.